ქართული კინოს პიონერის ვასილ ამაშუკერის საფრავზე მეგობრები და ახლობლები შეიკრიბნენ. მათ კიდევ ერთხელ გაიხსენეს ის ღვაწლი და დამსახურება, რაც ამაშუკერს ქართული კინოს განვითარებაში მიუძღვის. უკვე 39 წელია საზოგადოება ტრადიციულად წელიწადში ერთხელ მწვანე ყვავილას პანთეონში იკრიბება. წელს ქართული კინოს პიონერის 130 წლის იუბილეა. Ის ფაქტი, რომ მე ვარ აქ, ეს ბერნამეს არ ნიშნავს, თავარია რომ ტრადიცია შეიქმნა, რომლის მსგავსი ჯერჯერობით მე არ მესმის, თუკი არსებობს სადმე და რომელიც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს და გაგრძელდეს იმისათვის, რომ კაცთა მოდგმამ უნდა იცოდეს, ვის ეს პატივი, ვიღაც უნდა ყავდეს მას როგორც ლამპარი ან თებური, როგორც წინამძღოლი და ეს პატივი აუცილებლად ხდება მსოფლიო კინოს პიონერს ვასილ ამაშუკელს, რომელიც 39 წლის წინათ დავასაფლავეთ აქ. ეს იყო დეკემბრის ძალიან სუსხიანი დღე, ყინავდა ყველაფერი და მაშინ ვთქვით, რომ ყოველი მისი დაბადების დღე აღინიშნოს და ეს გრძელდება. ბატონი ვასილ ამაშუკელის დაბადების დღეა და ტრადიციულად ქალაქის წარმომადგენლები იკრიბებიან მის საფლავზე, რომ პატივი მიაგონ აი მის საფლავს, იმ დიდ ღვაწლს, რომელიც მას მიუძღვის ქართული კინოს ისტორიაში.